საოცარი დამთხვევა ათეისტისთვის და საოცარი ნიშანია მორწმუნე ადამიანისთვის, რომ აბსოლუტური უმრავლესობა დაახლოებით 2/3, უფრო მეტი 70% იმ დოვლათისა, რომელიც იგზავნება საქართველოში უცხოეთიდან მოდის მართლმადიდებლურ ქვეყნებს. Ვინმე იტყოდა, რომ ეს მხოლოდ იმის ბრალია, რომ ჩვენ რუსული ვიცით და ახლოს ვართ რუსეთთან, მაგრამ აი ამ არგუმენტს სრულიად აბათილებს ჩემი აზრით საბერძნეთის არგუმენტი. შეხედეთ, საბერძნეთი დგას მეორე ადგილზე რუსეთის მერე საქართველოსადმი მატერიალური დოლარის დოტაციით. Ვიფიქროთ, რატომ ხდება ეს და როგორ ხდება ეს? Რა განა საბერძნეთი აშშ-ზე და იტალიაზე უფრო მდიდარი და დოლარის მომცემი ქვეყანა არის? Თუ აქ რაღაც სხვა მიზეზები არის, რომლებზე საუბარიც გვეგრძალება აი ამ შხამიანი იდეოლოგიის გამო. ვისაუბროთ ფანჯარაზე, რომელიც არის დროებითი. Ну гвихари, а ещё вот это там цифры в шендек слайде. Ну гвихари, фалко эс да. 100 миллионов миллиардораси, миллиард 300 миллионы доллары уцхоетидан საქართველოს. Эс дроებითი ფანჯარა არის. გარდაიცვლებიან ღმერთმა დიდხანს აცოცხლოს ჩვენი ემიგრანტების ბებია ბაბუები საქართველოში. გაამერიკელდებიან, გაბერძნებიან, გარუსტებიან მათი შვილები უცხოეთში და ეს ციფრი ერთიანად შეწყდება. ასე მოუვიდა თურქული ემიგრაციისაგან, გერმანული ემიგრაციისაგან თურქეთს, ასე მოუვიდა ფრანგული ემიგრაციისაგან ბევრ არაბულ ქვეყანას, ასე მოგვივა ჩვენს, აუცილებლად. ამიტომ ეს არ არის ჩვენი მუდმივი საჩო საბადებელი, რომელიც აწე სულ უფრო და მე ვიტყოდი, რომ ჩვენ აი ამ ფანჯრის ბოლოს ვარს უკვე მოახლოვდებით. უკვე გაიზარდა თაობა, რომელიც ქართულად აღარ მეტყოლებს. ძალიან მიყვარდა მოსკოვში სუხიშვილების კონცერტებზე მისვლა და ყოველთვის ძალიან დაღონებული და დათრგუნული მოვდიოდი ხოლმე იქიდან, იმიტომ რომ კრემლის საკონცერტო დარბაზში 99% აუდიტორიისა იყვნენ ქართველები, რომლებიც ანტრაქტებში კალაბალა აჯღაბუჯღა რუსულით ლაპარაკობდნენ ერთმანეთში. Და სიტყვა ქართულს ვერ გაიგონებდით, თქვენ უკვე აი ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში კრემლის საკონცერტო დარბაზში. ეს არის ის რეალობა, რომელშიც ჩვენ ამჟამად ვიმყოფებით.